აი, მოგცათ მეგობრებო, ყოველას დღეს მე წარმოგიდგენთ ჩელენჯს. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ 2020 წელი, მოკლედ დაიწყო 2020 წელი, კი, ეს მოხდა. მინდა გისურვოთ ბედნიერება და ამასთან ერთად რავი, მრავალს დაესწარით რა მოკლედ მეგობრებო. და მოკლედ 1-2 5 წუთი დაჭირდება რაღაცებზე ვილაპარაკო, უცბად 2020 წელს რაღაცებზე. და მოდი შეუდგით რა. 2020 წელს მინდა რომ აი ძალიან ბევრი სიახლე შემოვიტანო არხზე. ახალი თამაშები, უფრო მეტი სტრიმი სხვა და ცოტა უფრო სხვანაირად მინდა გავაკეთო ყველაფერი. ამასთან ერთად 2019 სანამ დამთავრდებოდა, ზუსტად დღევანდელ სტრიმზე, დღევანდელი რა, ეს ვიდეო არ გადაღებულ 31-ში თუ პირველი დაიწყო უკვე. მინდა ანუ თქვა რომ 1900-ს გამოწერზე ავოდით, სანამ 2019 დაიკეტებოდა, ესე ვთქვა, დამთავრდებოდა მთელი ამბები. და ძალიან გამიხარდა, რადგან ეს 2019 ჩავტოვეთ 2019-ში, ძალიან გამიხარდა და რამე. დიდი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა. და ხო, რა ვიცი, წინა წელს გონი ვიყავით 360 გამომწერზე და თქვი რომ მინდოდა რომ 2019 სანამ დამთავრდებოდა 500 გამომწერზე ავსულიყავით. სადაც უკვე 1900 ვარ, ძალიან მადლობელი ვარ, ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ ამდაზე ავედით და რამე. ხო და რავი რა. მოდი ახლა იმასაც ვიტყვი რომ წლის გოლი, 2020 წლის გოლი, ანუ სანამდე მინდა ავედით როდი ესე თქვათ, არის 3000 გამოწერი. შევძლებ თუ ვერა რომ მოვიმატოთ 1100 გამოწერი 365 დღეში რა. რავი, თუ შევძელით, მაგარი იქნება ძალიან. მოკლედ, დღესათვის ესეთი ჩელენჯი მაქვს, რახან ავედით 2019 გამოწერზე, ესეთი ჩელენჯი მაქვს, რომ ვიძახი საბექსას 10000-ში. ხო. კი, ზუსტად ეგ ხდება, 10000-ში ვიძახი საბექსას. ვიცი 1900 გამოწერზე ავედით, მაგრამ მინდა რომ 10000-ში ვთქვა, იმიტომ რომ ჩელენჯი მინდა გავაკეთო. ადრე ზუსტად 1 წლის წინ გადავიღე თუ 1-9 წინ თუ 10 წინ წინ გადავიღე ვიდეო, სადაც ვიძახი საბექსას თუ საბა გეიმერს, ადრე საბა გეიმერი მეწერა 500-ჯერ, იმიტომ რომ 500 გამოწერზე ვიყავით და 500-ჯერ რომ მე თქვა დაახლოებით 10 წუთი დაჭირდა, ასე რომ დღევანდელი მას დაჭირდება 1 კაი 1 საათი. ო, ამასთან ერთად მაქვს ჩემთან წყალი, თუნდაც ჭირდება მოვიტან წყალს კიდე. ჯერო ერთი წყალი მაქვს აქა ჩემთან ერთად და მოდი screen desktop display capture ჩავთავ. აი აქა მაქვს, ესე იგი როგორც კი ვიტყვი საბექსს, ესეთი რამე იქნება. საბექსს ვიტყვი და მოიცადე წამი. როგორც ვიტყვი საბექსს, აი საბექსა და აი ესე ამ დავაჭერდა, იმეშება რა. თulis ნენელა. ხო და ესე იქნება რა. აქ ამის მერე უკვე ენერგია აღარ მეკრემა, მარა დაიგირეთ. ახლა კი დავიწყოთ და მოდი მიკროფონთან ახლოს მივიდეთ. დავიწყებთ. 10000 არის გოლი. აუ, შევძლებ თუ ვერა, შეიძლება ჩამეძინოს კიდევაც აქ. აჰ, ახლა ვედით წუთში თუ რაღაც ეგრე. ასამდე უბრალოდ. არა, ხურა მომჭიება წარგას რა საპარკო მე. კაი, ვაგძევთ, ამ თუ დაკი გადავდებო. ახლა თქვით დაახლოებით 10 რატ მინდოდ ამას როგითი. Sabeksa
საბექსა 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 საბექსკა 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 რაღა არის საბექსი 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 საბექსა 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 რაღა არის საბექსა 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 საგზა what the fuck საბექსა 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 აუ ვეღარ ლაპარაკობ ჩემო საბექსა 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 საბექს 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 და ორასჯერ ავედით ვაიმე სუდა თავარ ვაიმე ერთად შემო საბექსა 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 მადლობა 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 საბექსა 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 აი რა და საბექს საბექს ხა ხო გამოტოვეს ორჩა საბექს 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 ავედით ავედით საბექს სამასე და ცოტა წყასავლე ძალიან ცოტა ცოტა თი ძალიან ძალიან ცოტა კონომის არ ვაკეთებ კაცო წყალი გვაქვს 300 ავდით ვაიმეს ძალიან გამიჭიგდება გეფცე ის არ უნდა მექნა საბექსი საბექსა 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 სა საბექსა საბა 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 საბექსა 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 საიბექსა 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 საბექსა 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 საბექს საბ 3x საბ 3x საბ 3x საბ 3x საბ 3x საბ 3x საბექსა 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 საბეხა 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 მირჩენია თქვა ვიდრე საბექსა იგივენაირად არის შეგიძლია საბეხა თქვა შეგიძლია საბექსა ხოცე ავედით ხო ეს იქე შენ ფასად მე კომენტარებში. ჩემი ხატულია no hate please თუ შეიძლება. ხო, მოკლედ ძალიან ძნელია რა. 1900 რო იყოს ლიტყვიდი ჰაიზია რა რაღა დარჩა და მაგრამ 10000 ჯერ ნახევარს კი არა ვარი. ნუ ძნელი ჩელენჯია რა. საბექს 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 საბეხი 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 საბეხა საბეხა საბახა საბეხა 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 საბექსა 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 სპაგეტი საბექსა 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 უჩემდა საბექსა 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 საბექსა
ეხა უეჭველი ვიცი 600 ვარ უკვე ასული არავინ არ უყურებს ეხა აი ამ მომენტს აი მომ ეხა რას ვიზახი ხო ეხა იმას ვიტყვი რომ დიდას ვიღვიძებ ხოლმე პირველი ვიხეხა კბილებს და მე ვიჯდები კომპიუტერთან მაგას ვიტყვი პირველი იმიტომ რომ ვიცი ამას ეხა არავინ არ უყურებს 363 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
ასე მაგცისეთ რამე თქვი კომენტარში დაწერეთ უცად ის დრო და ისა რა წუთი რა რომ ხალხმა ნახოს ხო ხა ის თუ ამ მომენტს უყურებთ მინდა გითხრათ რომ საბეხა არ დამიძახოთ საბეხსა მქვია მაგრამ საბეხა რო გავედილო მაგის ვიზახი რა ტვინი გამისკა წყალი მინდა გიხოცები
ხვდები. თითქმის მეათედი ვარ ჩიგით, ხო? დაახლოებით, არ ვიცი. ჩემი კაიხო არ გადაობთ, ჩემი რა რა არის, რატო 1900 მაინც მეთქვა, ჩემი რა არის. აკერტი ნულზე წეროს რა შეიძლება. აი შემოვიდა გავალთ 10 პლუს ყოველ ლაპარაკი იქნება პლუს 10 და ეგ რომ ექნა უკვე 10000 იქნება. TikTok-ში 10000 დარჩა. დაახლოებით 15 წუთი სარა. 12 წუთი ავედით 10000. დარჩა დაახლოებით 9, ხო? 9 × 12. Shit, my friend. Oh shit. აუ, 10000 რო ავედი, 1000 რო ავედი მახსოვს რა, ძალიან მაგარი იყო. ის ემოცია მაგარი იყო. ეხა თუ 10000-ზე ვიღმე უყურებს, ითვლეთ რომ როგორც კი კომენტართან ვზივარ ხოლმე. ფიქრობ ხოლმე რომ ვი რა ვი ათამაში ვითამაშო ხოლმე რა, ეგ არის ერთი ფაქტი ჩემს რა. ო რა. და მე კიდე იმაზე ფიქრობ ხოლმე დავლწოთ ვარ ხოლმე ხან კომპიუტერ, ძალიან ჭედავს ხოლმე ხან. ეგ ფაქტები გასვ. ეხა თუ ვინმე უყურებს, ეხ ფაქტს ვიტყვი, რომ აი ეს მაუსი მაქვს. ეს ერთი ფაქტი. აი არ მჯერა რომ მისტერ ბისტმა ვიდეო გადაიღო 10000 ჯერ თქვა ჩემი კაი თელი ერთის დღე მაგას აკეთებდა ზედ შიალია მთელი ტვინი და დრო ჩემი აი გამაგიჟა ადამიანმა რა საბექსა
გამიჯერეთ, ესეთი ამა დამიჯერეთ. ჩახეთ. გამოიწერეთ არ. გამოიწერეთ არხი გეუბნებით ყველას. ყველას გეუბნებით გამოიწერეთ, არ გამაგიჟოთ ხა. ამდენ წვალობი ხა. ტვინი უნდა დავალიო ხა ამას მე. იცოდე დალაიქე ეს ვიდეო. არ და დიზლაიქო იცოდე. და იცოდე გაგიჟდები. ამ ვიდეოს არ ქონოს დიზლაიქი იცოდეთ. მე გიცოდეთ რა. Sabiksa აი ხა პლუს 5 რა. 3x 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 3x
Okay. Sa ho isim sko. Sabek se. Tu gamomiçide. Şekilde daha çer komedyarıp. Şu özgava gitti. Tu arada da magari yapmış. Sabek se. Tamam hocam para git. Sabek sa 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 sabek
Sabiksa, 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 არ გეცოდებით ჩემი კაი. Sabiksa, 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 yes. Is Aki also the trenches? Sabiksa, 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 sabiksa. What's that? Jobies. Sabiksa, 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 ფაქტის დროა. ფაქტის დროა, მეგობრებო. წერს ვამთავრებ ხოლმე, ძალიან ბედნიერი ვარ ხოლმე რა. იმიტომ რომ ისა რა ის მომთავრებ ხოლმე ბედნიერი ვარ ხოლმე იმიტომ რომ ხახს ვაბა ისა ვახარდა და ისე რა გათამაშები და რამე რა სამექსო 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 მაგრამ სტრიმს ახალს ვა სამექსო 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 დაიკეთ რა სამექსო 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 sabiksa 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 sabiksa
აუ ჩემ ეძინება აღშემილე საბექსა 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 ფუდი ფაი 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 აა ელე ვინასობს მისტერ ბისტი მისტერ ბის მისტერ ბის მისტერ ბის მისტერ ბის საბექსა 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 კლავიატურა მომეშალა ჩემი კაი ახალი წიდვა არის საჭირო წყალი არ მჭირდება რატო რატო შევიდები არა საჭირო მართლა გენებით მე თუ ხა წყალი ჭირდება ზაო ისევსო ჩემი კაი საბექსა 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 ფაქტის დროა აა რა თქვათ? აი ხუთი მიყენია მაგის კომპიუტერში. საბექსა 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 საბექსა. ხო კიდე ყოველ დღე ჭამ ხოლმე დილას კვერცხს. ასევე ტყიმლით. ხანდახან ჭამ ხოლმე მანიფაბა. ო შიტ, кай გადავარ. საბექსა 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 აუ არ მაგრამ ფეხი მიდიარა
Sabiksa. Sabiksa. Ama tam Facebook'ı var aşağıdas. Facebook'ı da tam. Sabiksa.
ჩაგვიშეს გონია რომ არ ვძახი ჩუმად ლაპარაკობ ჩემს საბექსას ვიძახო საბექსას საბექსე ეხლა არ შეწყვიტო ვიდეო, ძალიან მოძრვა იქნება, მე რეიტყვი მოიტყვიოდა, არ შეწყვიტო ვიდეოს. საბექსე. ცოტა მოიმატებ რა ხოცებით რა. Sorry, Chimba. Italy was at Italian Tone, Luigi, Aisa, Iosetri.
საბექსა. აი ხა თავს გამოვაჩი. მეძინა იმენა, იმენა მეძინა თავლაპარაკო. საბექსა. საბექსა. აუ, მაგრამ კიდე უნდა ამატოს უტარა.
Sabuksa. Oh, it's a woman washer. Do good dog and eat your segments too. Sabuksa.
გავლა გამოვლა ერთი წელი. მოვლა ერთი წელი. ცოცხალი ვარ. იე! ჩემი კაი გაგიჟდება ახლა დაბლოთ. საბექსა საბექსა
ვინც უყურებთ ახლა ამ მომენტს, აი ეს უნდა გითხრათ რა. აი ეს ყველაზე ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან დასაფასებელი ადამიანი, აი ეს უნდა განახოთ რა. მომცადე სანამ გადავამოდი საბექსა ამ ადამიანმა დაადონატა დღეს 10000 რუბლი და ძალიან უხერხულ მდგომარეობას ჩავარდი, იმიტომ რომ აი მე მიყურებდა მთელი 10 წუთი, ბოლო 5 წუთი, უბრალოდ 10 წუთი მე მიყურებდა მაგალა გეფიცებით. დაადონატა და აი ვერ ნახე რა იმენა გეფიცებით, მაგრამ რავი რა, და ძალიან ძიგა ადამიანია და რავი რა. აი ბოლო სტრიმერს ვიღაცა დაწერა სირცხვილიო, იცი ხო მართლა სირცხვილი. 1 საათი მეოდა ადამიანი რომ მე ესმენა ეს თავი ზონაცია მენახარა და იმენა ჩემი კაი რავი რა აღარ ვიცი რა გავუვით რა. ჩემი რა თებილობა გავუკეთე.
მართლა სირცხვილი მე რა. Sabixa. Sabixa.
Sabaksa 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 sabaksa. დავლე, აი ხა კი მართლა ჭირო დავლე. დარჩა კიდე 3000 რაღაც რა აღარ ვიცი ჩემი. ცოტა გადავახერხო წებით რა.
გამიშვით არ გადავა ერთი 200 დამოუმატებ რა. არავინ არ უყურებს ამას უეჭველივით. აჰა, იმოგზაურეთ. Sabiha. Sabiha.
Sabıksa
Sabuksa. Sabe,
საათი და 30 წუთი ვიზივარ აქ, რომ საბექსა თქვა მარტო. ძალიან დავიღალე უკვე. საბექსა. დავამთავრე ხო ხო მაინც შევძელი 10000 ხო შევძელი ხო და ეგრე აეგრე 10000 ხო შევძელი მაინც ხო მაინც შევძელი 10000 10000 ხო მაინც გავაკეთეთ ჩათ რა ხალხი 10000 ხო მაინც მივახწეთ რაც არ უნდა მოგწარიყო ცოტა საათი და 40 წუთის მერე შევძელი 10000 ავალეთ აეგრე აეგრე 10000 ავალეთ ჩემი კაი ავალეთ როგორც იქე არ მეგონა ამას ვიზამთ შუა ვიდეოში ფიქრობდი რომ დავამთავრეთ კი აღარ გადავიღებ მეთქი ამ ვიდეოს და არც კი შევინახო მეთქი უოჭველი ვიცი 3000 გიგაბაიტი ისი ვიდეო იქნება მაგრამ ტერაბაიტიანი ვიყენი რა ისა კომპიუტერს არ პრობლემა არ გვაქვს მოკლედ დღესაც ვნეს იყო მეგობრებო თუ კტვინი ამიქეთ და 1 საათ ნახო ვიჯიქი და აი ეს მეკეთა მუსიკას რაღაც გუსმენდი თან ლაპარაკობდი ანუ საბექსას აღარ შემილია უკვე ძალიან დავიღალე აი ხა როგორ მიხარია რომ დავამთავე რომ მივდივარ და უკვე შემილე გადადგავდი შევჭამო საჭმელი და რამე არათი ყავს მას მეგობრებო კარგი და რავი ძალიან დავიღალე რა როგორ ლაპარაკობ ეგეც არ ვიცი რა ჩაო და რავი შემდეგ შეიძლება ნახოთ რა კარგად იმოვიჩი და დალაიქეთ და გამოწეთ ეს ვიდეო არ დაგავიწეთ ისე თუ გავგიზდები დისლაიქი არ უნდა ხო ამ ვიდეოზე კარგი ყავს